თბილისის მეშვიდე მოდის კვირეული დაიხურა. კვირეული, რომელიც 14 დეკემბერს ქეთი ჩხიკვაძისა და აკა ნანიტაშვილის ჩვენებით გაიხსნა გიორგი შაღაშვილის 2013 წლის გაზაფხული-ზაფხულის კოლექციამ დახურა. სამდღიან წინასაახალწლო ღონისძიებაში სულ 10 ქართველი დიზაინერი მონაწილეობდა. დახურვის დღეს თეონა, გარდაფხაძისა და ლაკო ბუკიას კოლექციების ჩვენება გამართა. ჩვენების დასრულების შემდეგ სტუმრებს გიორგი შაღაშვილის მიერ შექმნილი საჩუქრები გადასცეს. მოდის კვირეული თბილისელებს გაზაფხულამდე დაამშვიდობა. ძალიან მომეწონა ჩვენება მთლიანობაში. მინდა ბევრი კომპლიმენტები უთხრა გიორგი შაღაშვილს, იმიტომ რომ ძალიან რთულია შექმნა ამხელა კოლექცია. მას ყოველთვის ძალიან ბევრი კოსტიუმია კოლექციაში, ახლაც ბევრი კოსტიუმი იყო და მხოლოდ შავი ფერში, ნუ დომინირებდა შავი ფერი. ფერების გარეშე ამდენი საინტერესო კონსტრუქცია ხაზი შექმნა, ძალიან რთული. შეიძლება ითქვას, რომ მოლოდისაც კი გადააჭარბა ამ ყველაფერმა. პირველ რიგში ყველა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველა ქართველ დიზაინერს, ვინც მიიღო მონაწილეობა, ვინც ვერ მიიღო მონაწილეობა და დამსწრე საზოგადოება.